Сахалцева программа Биганат Лебис Мимартфуля, бит премьер-министр инициативы Чекна или Ганат Лебиса Артешерсу Центри, Олоцлиура, да, Сормацтадзе, Мид Студент, Сазвар Гарит Савла Супинесепс, Центр Маса Артешерсу партнера, бит Смойзидером, Лебит Студент, Эпскарковли, Гранти Тузрун Лопен, Ориетес Тотхметиц Лиден Дремде, Сахалцева Махал Газардебис, Сазвар Гарит Савла Сатвичамши, Ормцтаур Миллион Варземети Тахарча. Саломе Гегучадзе, ერთ-ერთია იმ სტუდენტებს, ვინც სახელმწიფო პროგრამით ისარგებლა და განათლება საზღვარგარეთ მიიღო. Როგორც თავად გვიყვება, მისთვის ეს იყო შანსი, რომელიც სწორად გამოიყენა. Კონკურსის შესარჩევი ეტაპების გავლის შემდეგ სრული დაფინანსება მოიპოვა და ბუდაპეშტის ყველაზე ცნობილი უნივერსიტეტი დაამთავრა. Уникальная программа, мы с вами ходим, и там нам велопрыз гараше, а ну ара найдем, я говорю, робись, на самом деле, велопрыз гараше, и когда финансы поставим, я им за робись, а с университетом, мы вире из цодна, из камуслеба, ромали, чем до каму матка, а кроме сейчас, да, упрунти, да, усак мы были, а вы даже, мы с базой, с опили, а вы профессионали. Ника Мамукелашума, განათლების საერთაშორისო ცენტრის პროგრამის დაფინანსება ჯერ კიდევ 2015 წელს მოიპოვა. Машин, როცა დიდ ბრიტანეთში სწავლა მხოლოდ ოცნება იყო. Რედინგის უნივერსიტეტის მაგისტრატურის კურსდამთავრებულმა, როგორც თავად გვეუბნება, მასში ჩადებული ინვესტიცია გაამართლა და ამის მტკიცებულებად იმ წარმატებულ კარიერას ასახელებს, რომელიც ახლა უკვე საკუთარ ქვეყანაში აქვს. Ника აწარმოეს საქართველოში ასევე კონკურსის შედეგად მოხვდა და ახლა ერთ-ერთ წამყვან პოზიციაზე მუშაობს. Სახელმწიფო ფარავდა როგორც სწავლის საფასურს, ასევე თვითონ ცხოვრების საფასურს, რაც იყო ჩვენთვის იმ ეტაპზე ძალიან აუცილებელი, ამის გარეშე ვერ შევძლებდი საზღვარგარეთ და მით უმეტეს დიდ ბრიტანეთში სწავლას. Იქ მიღებული ცოდნა, ცხოვრებისეული გამოცდილება დამეხმარა ძალიან ბევრ ამაში, მათ შორის განსაკუთრებით კარიერულ ზრდაში. Თავრობისთვის განაცლება, რომ პრიორიტეტი ამის შესახებ აქამდეც არაერთხელ ხსმენია. Ხელშესახებია სტატისტიკაც, რომელიც პოლიტიკური სპეკულაციების მიღმა რომ განვიხილოთ, მართლაც შტამბიჭდავია. 2014 წლიდან მას შემდეგ, რაც პრემიერ-მინისტრ ღარიბაშვილის ინიციატივით განათლების საერთაშორისო ცენტრი დაარსდა და ამ ცენტრს სათავეში ნინო ჭელიძე ჩაუდგა, იზრდება როგორც დაფინანსებული სტუდენტების რიცხვი, ისე სახელმწიფო ბიუჯეტიდან გამოყოფილი თანხა. Центрис мизани и кором шегук на исети са стипендио программа садат арикнебода непотизмиса да вткват чацкобис сашуалеба. Амисту залием диди залис хмева дачерда центрис, эс ико принципши ис эртерти пироба ромэнц премьерма тавистросе такви гэна. Овел цли урат 6 миллион сашуром гава сашуалот 6 миллиони лари и харчеба сахэлмцепос мхридан. Тумцага минда гитхратром асэвэ залием диди арис тана монацилеоба чуэни партнеробис ати тормети миллиони гамо უკვე ჩვენ პარტნიორებთან ერთად დახარჯული თანხა. Ბოლო პერიოდში განსაკუთრებით პოლიტიკური ტემპერატურის მატებასთან ერთად იმატა დაპირებების გაცემამაც. Მათ შორის ერთ-ერთია სტუდენტების სწავლის საზღვარგარეთ დაფინანსება. Მოქმედმა მერმა დღეს ოპონენტებს შეახსენა, რომ სანამ დაპირებებს გასცემენ, იქამდე მინიმუმ ქვეყანაში უკვე წარმატებით მოქმედ სახელმწიფო პროგრამებს მაინც გაეცნონ. Შედარებისთვისაც ძალიან კარგია, რომ მოვიყვანოთ ციფრები. Უცხოეთში გასული სტუდენტების და პერსონალის რაოდენობა 2007-2012 წლებში იყო 574. 574 ადამიანი გაემგზავრა უცხოეთში სასწავლებლად 2007-2012 წლებში. 2013-2021 წლებში 8100-ზე მეტი ადამიანი იყო წასული უცხოეთში სახელმწიფოს დაფინანსებით. Ყოველწლიურად 150-ზე მეტ სტუდენტს აქვს შესაძლებლობა განათლება სრულიად უფასოდ. Საზღვრებს მიღმა სასურველ ქვეყანაში და სასურველ უნივერსიტეტში მიიღოს. Მრავალფეროვანია სასტიპენდიო პროგრამებიც და თუ ის 2014 წელს მხოლოდ 3 მიმართულებისგან შედგებოდა, ახლა 12-ია. Იზრდება საერთაშორისო პარტნიორთა რაოდენობაც და განათლების საერთაშორისო ცენტრი თანამშრომლობს ისეთი ქვეყნების წარმომადგენლობასთან, როგორებიცაა იტალია, Сапрангети, Унгрети да Америки Шертебули Штатаби.